ბეთლემსი რა. როგორ არ უნდა მოიქცეს. ბევრი დარწმუნებული ვარ, რომ რაღაცეებს მაგით არ შვება, რომ ბეთლზე მეტყვიანო რა და. შენ ქონდა მონაკვეთი. რომ მინიმუმ 2 ფანჩიაო თუ რაღაცა. იმიტომ რომ არა, ვისთანაც მქონდა ბეთლი, ეგ ვიცი რომ ანუ შეიძლება და დაეწერა. ფინალი იყო თორე. ახასთან ბეთლი რო ქონდეს რა შეიძლება შენ ასეთ ისა. ვარ ვიცი. ესე საინტერესო იქნებოდა მამაშვილის ბეთლია რა. ერთი კვირის წინ მეუნებოდა რომ მარტო მე მოგიგებოთ რაღაც. რომელ რეპერთან არ გარებავდი? დასელებთან არ გავრებავდი არც ერთ. დასელებთან არ გარებავდი. მოგესალმებით მეგობრებო, ეს გადაცემა დიდი ქვიზია, მე კი გიორგი კოკაია ვარ. დღეს არის სეზონის ბოლო გადაცემა და სეზონის ბოლო გადაცემას სად ჩავწერდი თუ არა ფოთში. დღეს ჩვენი სტუმარია ბანი. ბანი როგორ ახარ? კარგად, შენ როგორ ხარ? დღეს ჩამოვედი ფოთში და ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ ფოთში ვარ ახლა. მეც. შენი ბეთლები მომაკლდა რა. რასაპირებ, აბა რა შვები? ველოდები ვის? ნიშანს. არ ვიცი ვის, ალბათ სეზონის გამარჯვებულს ალბათ. 5 აგვისტოს არის ფინალი. შეიძლება დიდი ალბათობით ვებეთლავები ვინც მოიგებს. თუ სეზონის გამარჯვებულს არ ვებეთლავები, ვინმეს ვებეთლავები. რამე რაც. ხო და შენ თან ხო გაქვს ეგ ნაკლებობა რო? კი. კი, ხო. მე მახსოვს სანამ ბეთლზე გახვიდოდი პირველად, ჩვენთან მოხვედი, სიმღერა ჩასაწერა. მანდ მივხვდი რომ ისეთ ხოთზე იყო, ბავშვები პატარების ბეთლებს იგებდი. და გადახვედი ეგრევე და იქ. საატარებთ ხოლმე მაგ ბეთლს? აი აღმაშენებლეს ხიდთან როა დიდი შენობა რა. ჩვენ გეტოს ვეძახდით, შეიძლება თქვენც. კი. აი მანდ მეორე სართულზე. მე ძალიან ბევრი ჩავატარეთ და მოგვიშენეს კარები და ვეღარ შევდივართ რა. ხო და ახასთან ბეთლი რო ქონდეს რა შეიძლება შენ ასეთ ისა? ანუ მოვუგებ თუ არა? არ ვიცი. არ იცი? არ ვიცი. ესე ტიპი ყავს ვისაც ბაძავ? ან ბაძავდი და ეხა აღარ ბაძავ, მაგრამ დასაწყისში. ემინემს. ბოლონგი ანდრე. საქართველოში? არა, ახი კავსაძეს. ბეთლემსი რა. როგორ არ უნდა მოიქცეს? ბეთლემსი როგორ არ უნდა მოიქცეს? როგორც უნდა ისე მოიქცეს, პროსტა თუ იფიქრებს რაღაცაზე შეიძლება რაღაცა დაუწერონ, უბრალოდ საქმეს გაიმარტივებს, მაგრამ შენ კაროჩი არ თქვი და მე მომენტ ეს ხო და მაგრამ თავი არ უნდა შეიზღუდოს რა ეხა რომ რაღაცა ორ თვეში ბეთლი მაგ და ის ამაზე დამიწერს ხო ანუ რაღაცი მაგაზე დამიწერს რომ ეგრე არ მოვიქცე ხო ანუ ბევრი დარწმუნებული ვარ რომ რაღაცეებს მაგით არ შვება რომ ბეთლზე მეტყვიანო რა და შენ ქონდა მონაკვეთი მახსოვს მე ის დედას უთხარი მგონი ხო რომ მინიმუმ 2 ფანჩიაო თუ რაღაცა ხო იმიტომ რომ არა ვისთანაც მქონდა ბეთლი ეგ ვიცი რომ ანუ შეიძლება და დაეწერა ფინალი იყო თორე ისე რავი არაფერი დასაწერი მანდ არ იყო რა ანუ ვიხუმრე ეგ უბრალოდ სერიოზულად მიიღო ერთ-ერთმა სულიერმა ეგ ანუ ზედმეტად სერიოზულად მე უბრალოდ ვიხუმრე რა ხო არა მეც ეგრე მიიღო სერიოზულად არა ვიხუმრე რა კაი თორე ფანჩებს დაწერს ხა ეს აი ეგრევე თქვი რა პროსტა რა ბეთლის დროს შიში გიგზნია კი ბოლო ბეთლზე ოღონდ შიში და ოპონენტის კი არ მეშინოდა რომ ანუ რო წამეგო მაგარი დებილობის გამო ვაგებდი და ნერვები მომეშლებოდა გაცივდი 3 დღით ადრე ხო არა რა 3 დღით ადრე კაკრას მე გუშა და ლუკა თებერვლის დასაწყისში სადღაც სვამდით და მაგღამეს გავცივდი და 2 მარტსაც მაგარი გაცილებული ვიყავი სიცხე მქონდა და ხმა ვაფშე არ მქონდა და საშინელებებს ვამდი და მაგიტო ანუ კი არ შემეშინდა დავიძაბე რომ მეთქე ხა ამის გამო რო წავაგო იმიტომ რომ ვერ ვსუნთქავდი რა და დასანანი მარცხი იქნება ეკალბარდიანი გზა გამოვიარე და უცებ რო წამეგო ხმის გამო ცოტა გამიტყდებოდა ისე ქუჩაში რამე რომ მოგისმენია ეგ ბეთლში გამოგიყენებია რაღაც ფრაზა რო დაგიწევ აუ ქუჩაში არა მაგრამ ჩემი მწვრთნელი ფეხბურთზე რო დავდიოდი პუცუსთან. პუცუ, ყველა ჩემი მწვრთნელი პუცუ. რამე შანსი თუ გვიყურებს, მოყარხარ ძალიან მოგითხვა. გვეუბნება ბავშვებს რა, რომ არასწორ პასს ან ვინმე რამე მოკლედ გვეუბნებოდა ხოლმე რომ შეჩემისა შენი წონა გასხმული მაქვს ფუტბოლში. და იმას ვუთხარი რომ შენი წონა გასხმული მაქვს პირველ სეზონში და წაიღო რა, მაგრამ
ჟურის გავუსწორდა და კი კიდე ყოფილა რაღაცა პროსტა ეს გამახსენდა რა ეხლა რის მოფია გველის გველის კი და რაღაც ქვია მეტი რაღაცეების ალბათ მეშინია მაგრამ ფობია გველის მაქვს ჩვენს უკვე ხო რა არის პალიესტონი ერთხელ მკვდარი გველი შემეხო მხარზე მესროლა ძმაკაცმა ბავშვობაში და სიცხე მომცა აგვისტოში კი ძალიან იმენა და მოკლედ გველი აჰა გველი პიზდა და გაჩერდა გველი მგელია კაროჩი გასაგებია ისე საინტერესო იქნებოდა მამაშვილის ბეთლია რა ხო ერთი კვირის წინ მეუნებოდა რომ მარტო მე მოგიგებო თუ რაღაც ო შენი კი მე ხარ გამოიწვევდი კი არ მოვა თორე კი ძალიან მოგებ კი კაცო აბრასოს ანუ რაღაც პერიოდი რა გიცი კაია ყველაფერი მაგრამ ეს პერფორმანსია რა და ნათლიაზე წარმატებული რეპერი თუ ხარ შენი ასეთ არა უფრო ცნობილი არა არა ანუ ბედინა იყო ადრე ძალიან ცნობილი ხო თაობაში ხო მაგრამ ქალაქელები უსმენია რეპს ყველგან არის შერთული ხო და ეგ როცა იყო მაშინ რომ რამდენიმე მილიონი ქონდა მაგარი ამბავია და მე ანუ ჩემ ბეთლებს ეხა 1 მილიონი და იმას 98-ში ქონდა 3 მილიონი და ხო მაშინ მაგრამ მაშინ როგორ 3 მილიონი ანუ ნახვები არ იყო იმიტომ რომ YouTube-ი არ იყო რადიო და კასეტები და უეჭველი მე რას მომღვა ვიცი ანუ ადრე სიმღერები უფრო ჰიტდებოდა არა ეგ შეგრძნება არ გაქვს კი და რაღაცა უფრო თბილია თუ ეგ შეიძლება უკვე ნოსტალგიის ამბავია მაგრამ არა ჩემი აზრით იმიტომ რომ უფრო ცოტანი იყვნენ აჰა და ანუ ეხა ზედმეტად ხელმისაწვდომია რა და იმ დროს სხვა რაღაცეები არ იყო გაიგე ნაკლებად ხელმისაწვდომი იყო კი ოღონდ გამოყენება თუ იცოდნენ არ ვიცი ანუ რას უნდა დაეჭირათ რო ავტოტუნი ანუ მე ამ ბოლო დროს მაქვს ეგეთი შეგრძნება რომ ყველა მელოდია გავს ერთმანეთს რა და ადრე ყველაფერი ადრე რაღაც ცოტა განსხვავებული იყო თითქოს და ხო აი იმიტომ რომ ცოტა იყვნენ რა რავი ალბათ მაგის ბრალი რა მაგის ბრალია ხო და რომელ რეპერთან არ გარეპავთ არ ვიცი ყველას შეუძლია დამკეროს ალბათ ყველა შეიძლება და ყველას კარიღია დასელებთან არ გავრეპავდი არც ერთ. დასელებთან არ გარეპავდი? პროსტა არ გავრეპავდი, იმიტომ რომ ანუ განა რამე უბრალოდ სხვანაირი იდეოლოგია გვაქვს, თუნდაც მე და იქიდან ნებისმიერ წარმომადგენელს. ანუ სულ სხვანაირი შეხედულება გვაქვს და ანუ მარტო მაგიტო თორე რავი ნიჭიერი იყოს და მომთხიოთ რაღაცებში და გავრეპავ რა პრობლემაა. ფეხბურთის მაყურებელი ხარ და გულშემატკივარი, ვისი გულშემატკივარი ხარ? მადრიდის რეალის. მე რო გითხრა ბეთლემსები რა და შენო ფეხბურთელებში გადაიყვანა. რეალის ფეხბურთელებში მაინც და მაინც? თუ გინდა ვინც ანუ ზოგადად მიდი აბა მითხარი. იანგ მაიკი. აქსის და პეპე. პეპე? ოკეი. რეალ მადრიდის პეპე თუ იუვენტუსის? რეალ მადრიდის პელე? პელე, ხო? პეპე. ბანი? სერხიო რამოსი. სერხიო რამოსი? რატო? რა მე ვოსება. ცოლი ვიყავი. შენ ცოლი იყო. კაი, სკაირესი? ნეიმარი. ნეიმარი? აჰა, ანუ ადრე დაასრულებს კარიერას. კარტობის გამო. კოა? დანავაიტი. დანავაიტი? აი ბეთლის დროს რა. ვინმეს მანერი რა თუ გადმოგიტანია. ეგეთ რაღაცებს არ აქვს უყურადღებას? ანუ ვამუღავებ სხვა თუ შვება, მაგრამ და მე შენ არ შვები? არა, მე არ ანუ სხვას თუ გადმოაქვს ვინმესგან ვამუღავებ, მარტივად დამუღავებადია. მე რავი არა. სეზონი რო ვერ მოგეგო. კიდე მიიღებდი მონაწილეობას? კი. უფრო გაბრაზდებოდი თუ? არა, მე ჩემი გაბრაზება უკვე არ დაიჯერება, ანუ ტიპმა რო სამჯერ წააგოს და კიდე რომ მე მოგრება იდი ნახული, თუ კიდე მოიგეჩე. მაგრამ უეჭველი გავიდო. ისე პირველ სეზონში რა, ტახას რო არ შეხვედროდი. მოიგებდი ფინალში გახვიდოდი შენი აზრით? კი. მარტივად? არ ვიცი, მაგრამ მოსკოვი ხა მარტივი გზა გაიარა მან ფინალამდე? აუ მოსკოვი, ანუ ჩემი აზრით, with all due respect, წააგო რა პირველი ბეთლის. ხაი მოუგო ჩემი აზრით, აშკარად თან. რავი და მერე თაულისთან მართლა მოიგო. მარტივი გზა არ ვიცი, მაგრამ პირველი ბეთლი ჩემი აზრით წააგო. და ფინალიც
წააგო. თოვლის მოუგო. თოვლის მოუგო. შენ რას იზავდი? ანუ მინიმუმ ფინალში გავიდოდი. ალბათ. ხო რა საქართველოს გარდა შენთვის პირველი ქვეყანა რომელია? ამერიკა. ამერიკა იცხოვრებდი? კი. ანუ წახვიდოდი კი. ახლა? ეხლა დღეს აი ესე პროსტა როჩი თანახმაო. ნუ მე უსება რა. ანუ სხვა ქვეყანაში იცხოვრებდი? ეგ მაგ გო. არა, რო ვიცხოვრო არა უბრალოდ ამერიკაში მინდა რომ ვაკეთო რაღაცეები. კაი რას გააკეთე ამერიკაში? ვიზამ რამის. რას მაგალითად? აი რასაც აქ ვაკეთებ, მაგრამ ამერიკაში ვიზამ რა. ინგლისურად? კი. იქნა მოკართულს რა. ყველაზე კარგად ანუ პელესთან და მაიკთან და სკაისთან ვარ ყველაზე კარგად და მოსესთან. ყველასთან კარგად ვარ. ყველასთან კარგად. მოსესთან. უფრო ყველაზე კარგად 4 თქვი ერთი რო გამოყო. აუ რავი პელესთან მიწევს ყველაზე ხშირი კომუნიკაცია. კი ბატონო. და სკაისთან და მოსესთან და მაიკთან. გასაგები. ჩვენ გვეძინები ხა რა? მე მგონი, ხო. პირველ რიგში დიდი მადლობა რომ 2:30-ზე მოხვედი. აიوانს. მე ძმა 10-ზე მოვედი ბრისტოლში. ხო. თუ მინდა ყოველს მოვა 10-ზე ბრისტოლში. მე რა გადმოვიდეთ ისე აა. არა, ეგენი მე არ ვიცი. კაი, მოკლედ ბოლოს რო გავიდეთ. ეგეთი რუბრიკა გვაქვს ბოლოს რა. ტოპ 5. და ჩვენ შენ გაგვესაჭიროება ტოპ 5 MC. Battle MC. და მე-5 ადგილი. პირდაპირ სახელებს ვიტყვი. არა, მე-5 ადგილი. ესე მივყვეთ რა. აუ, პირდაპირ სახელებს ვიტყვი რა. აი, ხო ფოთელი ხარ და. ჯერ ვფიქრობ, მოიცა. მე პელე, მაიკი, ტაჰა და მოსე. მედმოს. ხო. ანუ Young Mike, პელე, ტაჰა, მოსე, პანი. კი ბატონო. ანუ არ მეთანხმები რომელიმე. მოკლედ დიდი მადლობა. ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ნიკა ბაჭკორია.